Мен ამ შემთხვევაში ევროკავშირის დახმარებით შეეცდებით საფუძველი ჩაუყაროთ ამ ახალი გაერთიანების შექმნას და ჩვენ გთავაზობთ ზუსტად იმას, რაც წერან თქვი და კიდევ უნდა გავიმეორო და ამით დავასრულოთ ჩემი გამოსვლა, რომ ამ შემთხვევაში არავინ არ ერევა ჟურნალისტების საქმიანობაში აბსოლუტურად. Უბრალოდ ყველა ერთად ხდებიან რეგიონები, ცენტრალური ვალს ნებისმიერ ყველა ჩვენ უბრალოდ ჩვენ ორგანიზატორები ვართ ამ ეტაპზე. საერთაშორისო ჟურნალისტთა ფედერაცია და ჩვენი ასოციაცია ერთობლივად ახორციელებს პროექტს ევროკავშირის ხარდაჭერით, რომელიც ითვალისწინებს სამხრეთ კავკასიაში მედია პროფკავშირების განვითარებას. ჩვენ დავიწყეთ პირველი, ასე ვთქვათ, ნაბიჯი გადავდგით უკვე და დავიწყეთ ტრენინგების და ვორკშოპების და სემინარების თვალსაზრისით. აი პირველი ტრენინგი შედგა უკვე და ჩვენ დავატრენინგეთ, მე ჩვენ კი არაფერს ვერ ვიტანეთსა BBC-ს წარმოადგენელი ვარ გამოსული. დაატრენინგეს სამი, ჯერჯერობით სამი ადამიანი, მათ შორის არის რამა სამხარაძე, ნინო ზურიაშვილი და ირინკა ალიაშვილი. მე ვახლავ გენო ჯოხიძე, ზვიად ფოჩუა, ბესო მამინაიშვილი, ბორდის წევრები ვართ ჩვენი ასოციაციის. რამაზე არის უკვე, ასე ვთქვათ, ტრენერი, ასე ვთქვათ, რომელიც აი სამი ადამიანი შემდგომში ამ სამ წელს განმავლობაში მიიღებს მონაწილეობას სხვადასხვა ტრენინგებში. ჩვენ ვართ ზუგდიდში დღეს იმისათვის, რომ გავაცნოთ ქართულ სამეგრელოს შემოღვაწე ჟურნალისტებს, მედია პროფკავშირების არსი, დაფუძნების არსი. ჯერ ორგანიზაცია ცხადია დაფუძნებულა და ამიტომ ჩვენ დავდივართ ეს რეგიონებში და ვაცნობთ პროფკავშირების შექმნის მიზნებს. ის რომ საქართველოში უნდა ჩამოყალიბდეს ძლიერი სოლიდარული ინსტიტუტი, რომ მედიის თანამშრომლების უფლებები და ზოგადად მედიის უფლებები იქნას დაცული. ეს ორგანიზაცია გარკვეულ ლობირებას გაუწევს ყველა იმ პრობლემას, რომელიც შეიძლება თითოეულ თანამშრომელს, თითოეულ მედია ორგანიზაციას შეექმნება. და ძალიან მიხარია, როცა აქტიობა არის ჟურნალისტების მხრიდან, იმიტომ რომ დღეს კიდევ ერთხელ ხასწავ სოლიდარობის ინსტიტუტი ძალიან ნაკლებია ჩვენს ქვეყანაში და კარგია თუ ესეთი მძლავრი ორგანიზაცია მედია პროფკავშირის სახით გავუწევს, ასე ვთქვათ, იმ პრობლემებს, ლობირებას, რომელიც ქვეყანაში არსებობს.